პრემიერ-მინისტრის სტილური ანგარიში მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში რამდენიმე წუთში დაიწყება. სხდომას ოპოზიციის ნაწილი არ ესწრება, ისინი ბოიკოტის რეჟიმში რჩებიან და მართველი გუნდის მიმართ კრიტიკულ პოზიციას ინარჩუნებენ. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, სახელისუფლებო გუნდში პრემიერ-მინისტრის და მთავრობის მიერ გაწეულ საქმიანობას დადებითად აფასებენ და აცხადებენ, რომ სტილური ანგარიში ყველა იმ მიმართულებაზეა საუბარი, რომელიც ქვეყნის წინსვლას ასახავს. პარლამენტიდან ჩემი კოლეგა თეონა მანაგაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. თეონა, გისმენთ. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე უკვე პარლამენტშია. მთავრობის ხელმძღვანელის წლიური ანგარიშის წარდგენა რამდენიმე წუთში დაიწყება საკანონმდებლო ორგანოში. პრემიერ-მინისტრის რანგში ირაკლი კობახიძე დღეს პარლამენტს წარუდგენს მის პირველ ანგარიშს და პირველად მიმართავს ის დეპუტატებს, მას შემდეგ რაც მან საკანონმდებლო ორგანოდან უკვე პარლამენტში გადაინაცვლა. ქართული ოცნება ამბობს, რომ დღევანდელი დღე კარგი შესაძლებლობა არის იმ თვალსაზრისით, რომ პრემიერ-მინისტრის საშუალება ექნება ქართულ საზოგადოებას წარუდგინოს ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ როგორი არის ქვეყნის პროგრესი, როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით. დღეს უნდა ითქვას, რომ ირაკლი კობახიძეს საკუთარი გამოსვლა მოუწევს თითქმის ცარიელ ხდომათა დარბაზში. ამის მიზეზი არის ოპოზიციის დიდი ნაწილის გადაწყვეტილება, რომლებიც პოლიტიკურ ბოიკოტს აგრძელებენ. ისინი დღევანდელ ხდომაზე დასწრებას არ აპირებენ. ასეთი პოლიტიკური ძალები არიან ნაციონალური მოძრაობა, ასევე სტრატეგია აღმაშენებელი და ლელო. დღეს განცხადება გააკეთა გიორგი გახარიას გუნდის წევრმა და ისინი ამბობენ, რომ დღევანდელ ხდომას არ დაესწრებიან, ვინაიდან როგორც თავად აცხადებენ, ირაკლი კობახიძის გამოსვლა იქნება ბუტაფორული და თავად საკანონმდებლო ორგანო ვერ ასრულებს საკუთარ უფლებამოსილებას. ამ კრიტიკულ პოზიციასთან დაკავშირებით მართველი გუნდი პასუხობს ოპოზიციის და ოპოზიციის ამ ნაწილის ბრალდებებს და განცხადებებს. ისინი ამბობენ, რომ ოპოზიციის ნაწილს, რადიკალურ ოპოზიციას, როგორც თავად უწოდებენ, არჩეული აქვს საბოტაჟის გზა და ამ შემთხვევაში იმის ნაცვლად, რომ მათ საკუთარი უფლებამოსილება შეასრულონ და დასვან ის კითხვები, რომელიც ოპოზიციას გააჩნია, პირიქით ისინი მიმართავენ პოლიტიკურ მავნებლობას. რაც შეეხება ოპოზიციის იმ ნაწილს, რომელიც დღეს ხდომაზე დასწრებას აპირებს, ასეთი არის ჯირჩის ოთხი წარმომადგენელი, დამოუკიდებელი დეპუტატი თეონა აქუბარდია და ასევე ფრიდონ ინჯიას პოლიტიკური ჯგუფი. ისინი აპირებენ, რომ დღეს პრემიერ-მინისტრს მიმართონ კითხვები და როგორც თავად ამბობენ, ეს კითხვები შეეხება როგორც პოლიტიკურ პროცესებს, ასევე ეკონომიკურ საკითხებს. რაც შეეხება თავად ირაკლი კობახიძის გამოსვლას, მან დაახლოებით ერთი თვის წინ წარუდგინა საკუთარი წლიური ანგარიში პარლამენტს. დოკუმენტში დეტალურად არის საუბარი იმის თაობაზე, თუ როგორი ხედვა აქვს მთავრობას როგორც ევროინტეგრაციის საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, ასევე რა მდგომარეობა აქვს ქვეყანას ეკონომიკურ მაჩვენებლებთან მიმართებაში. ასევე ირაკლი კობახიძე როგორც მართველი გუნდი ამბობს, ისაუბროს როგორც საგარეო პოლიტიკაზე, ასევე ოკუპაციაზე. სწორედ ოკუპაციასთან მიმართებაში აქვს კითხვები ოპოზიციას. ისინი ამბობენ, რომ დოკუმენტში უფრო ნაკლებად არის საუბარი ოკუპაციასთან და ოკუპაციის შედეგად გამოწვეულ პრობლემებზე, ვიდრე სხვადასხვა საკითხებზე და სწორედ ამიტომ თეონა აქუბარდია, დამოუკიდებელი დეპუტატი, აპირებს, რომ ამ კითხვებით გამოვიდეს ის პრემიერ-მინისტრის წინაშე. რაც შეეხება დღევანდელ ხდომას, მას შემდეგ რაც ირაკლი კობახიძე საკუთარ ანგარიშს წარადგენს, უკვე კანონმდებლებს დეპუტატებს საშუალება ექნებათ მას კითხვებით მიმართონ, კითხვა-პასუხის რეჟიმის შემდეგ უკვე დაიწყება პოლიტიკური დებატები. პრემიერის ანგარიში ერთ იგივე პროპაგანდა არის, მთელი ცივილიზებული მსოფლიო არის მტერი, ჩინეთი და რუსეთი არის მეგობარი, ამაზე საუბრობენ ყოველთვის და რომ არა ბოროტი ძალები, რა კარგად აკეთებს ქართული ოცნება ყველაფერს. ვერ ნახავთ დანანებას, სინანულს, გულის წრომას, იმასთან დაკავშირებით, რა ვერ გააკეთეს ის, რომ ქართველები ტოვებენ საქართველოს, ის, რომ სამუშაო ადგილები ვერ შეიქმნა, ის, რომ ინფლაცია გრძელდება, ლარი უფასურდება, ქართველები ისევ გარბიან საქართველოდან, ბავშვები ისევ შიმშილობენ. არც ერთი სიტყვა ამასთან დაკავშირებით, რომ ეს ვერ გავაკეთეთ, არ იქნება. ირაკლი კობახიძე არის ადამიანი, რომელიც რომელთან დაკავშირებითაც უბრალოდ მოდი ასე ვთქვათ, ირაკლი კობახიძე არის ადამიანი, რომელსაც თავად არ სწამს და არ ცება და არ შეერა როგორც საქართველოს თითოეული მოქალაქის პრემიერ-მინისტრი. მას ეს აღქმა საკუთარ თავზე არ აქვს, აღარაფერს ვამბობ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ მის ჭვალებში პრემიერ-მინისტრობას რა შეფასებები აქვს. თვითონ არ თვლის ეს ადამიანი საქართველოს პრემიერ-მინისტრად თავს, არამედ მიაჩნია, რომ არის ერთი ადამიანის მომსახურე პერსონალი. ამ ორი ძირითადი არგუმენტიდან გამომდინარე, ჩვენი გუნდი დღევანდელ გახილვაში მონაწილეობას არ მიიღებს. რაც შეეხება ანგარიშს თვითონ და ანგარიშის შინაარსს, რაც დროგადის ეს ანგარიში
ანგარიშები ხდება უფრო და უფრო ბუტაფორული. ის რომ დიდი ნაწილი ოპოზიციის არაპირებს მოსვლას ნიშნავს ზუსტად იმას, რომ კარგად იციან, რომ ირაკლი კობახიძესთან დებატებში ყველა შემთხვევაში წარგებულები იქნებიან თან იმ ფონზე, როდესაც პრემიერ-მინისტრის პოსტზე საქართველოს მთავრობას ძალიან ბევრი რამე აქვს სათქმელი საქართველოს წინსვლასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, იქნება საინტერესო ირაკლი კობახიძის გამოსვლა. ერთის მხრივ ის, რომ საქართველოს შეინარჩუნა მშვიდობა და ეკონომიკური წინსვლა, მეორეს მხრივ ჩვენ გვექნება, რა თქმა უნდა, კითხვები, თუ როგორ აპირებს პრემიერი თავის მთავრობასთან ერთად, რომ შევინარჩუნოთ, განვავითაროთ მშვიდობა, ეკონომიკური წინსვლა და, რაც მთავარია, დიდ სახელმწიფოებთან სტრატეგიული ურთიერთობების განვითარება. პრემიერის ანგარიში იქნება საუკეთესო შესაძლებლობა, რათა ჩვენ საზოგადოებას მიეწოდოს ამოწურავი ინფორმაცია იმ პროგრესსა და პერსპექტივებზე, რაც დღეს საქართველოს მიმართულებით არსებობს, მათ შორის როგორც ეკონომიკური პოტენციალის განვითარების, ასევე სტაბილურობისა და უსაფრთხოების თვალსაზრისით. რაც შეეხება ოპოზიციას, რომელიც არ ესწრება დღეს ანგარიშს, ამით ფაქტობრივად ისინი აღიარებენ, რომ არიან ძალიან შეშინებულები და ისინი გაურბიან თემატურ დისკუსიას და დებატებს, როგორც ირაკლი კობახიძესთან, ასევე ქართულ ოცნებასთან, ვინაიდან იციან, რომ ამ სივრცეში მათ არანაირი შანსი და პერსპექტივა არ გააჩნიათ. დღეს არის პარლამენტის საგაზაფხულო სესიის ბოლო დღე და ბოლო დღეს პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე პარლამენტს წარუდგენს საკუთარ წლიურ ანგარიშს. მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრის გამოსვლა დასრულდება პარლამენტში და ეს პროცესი დასრულდება, უკვე საგაზაფხულო სესია სახელმწიფო ჰიმნის ფონზე დაიხურება. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ პარლამენტი საგაზაფხულო სესიის ფორმატში დაასრულებს მუშაობას. სავარაუდოდ გაიმართება რიგარეშე სხდომები და სწორედ ამ რიგარეშე სხდომების ფორმატში მოხდება იმ კანონპროექტის მიღება, რომელიც პარლამენტს მიაჩნია, რომ ამ საგაზაფხულო სესიაზე უნდა იყოს მიღებული. მადლობა თეონა. თეონა მანაგაძე იყო პირდაპირ ეთერში პარლამენტს. რა თქმა უნდა, ჩვენ დაუბრუნდებით კლავ კი ეთერში, როგორც კი დაიწყება პრემიერ-მინისტრის მოსმენა.